როსტამს სიტყვა ასულისა მოეწონა ეკეთაცა, პირი ხელი დაუჭირა გარდაქორწინა კვლადა კვლაცა, უბრძანა თუ დაგმორჩილდე რაცა მითხრა რა ქნაცა, იგივეა მხსნელი ჩემი ვინცა მიწა გამაკაცა. მოასხნეს კაცნი გაგზავნეს ოთხთავე ცისა კიდეთა, უბრძანეს წადით პატიჟთა თავიმცა რად დაჰრიდეთა, მონახეთ ძებნეთ იგი ყმა სხვა დნურად მოიცლიდეთა, მისწერეთ წიგნი სადაცა ვერ მიცდეთ ვერ მიხვიდეთა. კაცნი წავიდეს იარეს მართ ერთი წელიწადია, მონახეს ძებნეს იგი ყმა იკითხეს კვლადა კვლადია, ვერცა თუ ნახვეს მნახველი ღვთისაგან დანაბადია, ცუდად მაშვრანი მოვიდეს მათსავე გულსა ზადია. მონათაქადრეს მეფეო ჩვენ ხმელნი მოვიარენით, მაგრა ვერ პოვეთ იგი ყმა მით ვერა გავეხარენით, მისსა მნახავსა სულ გულსა კაცსა ვერ შევეყარენით, ჩვენ ვერა გარგეთ საქმენი სხვანი რა მოიგვარენით. მეფე ბრძანებს მართალი იყო ასული და ჩემი ძეო, ვნახე რამე ეშმაკისა სიცუდე და სიბილწეო, ჩემად მტერად წამოსროლი გარდმოჭრილი ზეცი ძეო, გამიშვია შეჭირვება არამ გამა მეო. ესე თქვა და სიხარულით თამაშობა დია და მგოსანი და მუშაით იხმეს პოვეს რაცასა და დია გასცა საბოძარი ყველა დარბაზ შემოხადა, მისი მსგავსი სიუხვითა ღმერთმან სხვამცა რა დაბადა..